Yeah, ჩვენ ახლა ვიმყოფებით კახეთის გზატკეცილზე, სადაც ამ დრომდე მიმდინარეობს სარეაბილიტაციო სამუშაოები და როგორც ცნობილია, ეს ტერიტორია უნდა მოპირკეთდეს თეთრი ქვით, თუმცა საკრებულოს ოპოზიციონერმა დეპუტატებმა გაავრცელეს ინფორმაცია იმის შესახებ, რომ კომპანია, რომელმაც ჩამოიტანა თეთრი ქვები საქართველოში, არის ირანული კომპანია და ეს ირანული კომპანია არის სანქცირებული ამერიკის შეერთებული შტატების მიერ. სწორედ ამიტომ ახლა ოპოზიციონერი დეპუტატები ითხოვენ ახსნა განმარტებას, როგორც მთავრობის წარმომადგენლების მხრიდან, ასევე ქალაქ თბილისის მერის მხრიდან, რატომ გადაუხადა და რატომ დაიხარჯა თბილისის ბიუჯეტის მხრიდან, თბილისის ბიუჯეტის მიერ თითქმის 3 მილიონი იმ კომპანიაზე, რომელიც არის სანქცირებული ამერიკის შეერთებული შტატების მიერ. დედაქალაქს ტრენდული მერი რო ყავს და ალვის ხეს რომ უარტრებს ნაძვის ხის ნაცვლად 1 მილიონს რომ მიდის და ბიუჯეტი რომ გააქვს ანაბარივით რომ აქვს მილაში ეს გავიგეთ ყველა შევეგუოთ შევეჩვიეთ ახლა ირანულ კომპანიას მილიონობით ლარს ურიცხავენ ქვები რომ ჩამოიტანონ ირანიდან და დაყარონ აქ ოღონდ მარტო პრობლემა ირანულ ქვებში კი არ არის კომპანიაშია რომელიც არის სანქცირებული ამერიკის შეერთებული შტატების მიერ ყველაფრის მოპირკეთება აქ დაშდა 3 მილიონ 200 ათას ლარი დაახლოებით 2 მილიონ 800 ათასი ლარია გადარიცხული კონკრეტულად ქვაში. პრობლემურია ზოგადად ასეთ აქტივობაში რამდენიმე მილიონის დახარჯვა უსარგებლო პროდუქტში ფულის გადაყრა პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომელიც ვერ მიჩენს ვერანაირ სხვა მოსაზრებას თუ არა აქ არსებული შესაძლო კორუფციული გარიგება, იმიტომ რომ რამდენიმე მილიონი ლარი, 4 მილიონ ლარზე მეტი გადაიხადა თბილისელების ფული, გადაიხადა მერიამ კენჭებში. ჩვენ რამდენიმე წუთის წინ მივიღეთ პასუხი თბილისის მერიის პრესსამსახურის მხრიდან კალაძის უწყებას შამობენ, რომ ქვების მოპირკეთებაზე მართლა ჩატარდა ტენდერი და ამ ტენდერში გაიმარჯვა ქართულმა კომპანიამ, ეს არის გრინსერვის ჯგუფი, თუმცა როგორც უწყებას შამობენ, თბილისის მერია მხოლოდ დაინტერესდა იმით, თუ როგორი ხარისხის იყო ეს თეთრი ქვები და არ დაინტერესებულა იმით, თუ საიდან ჩამოიტანა კომპანიამ თეთრი ქვები კახეთის ზატკეცილის მიმდებარე ტერიტორიის მოსაპირკეთებლად.